გამოყვება ნენსი პელოსის ტაივანში ვიზიტს. ამერიკის გადაწყვეტილება შეინარჩუნოს დემოკრატია აქ ტაივანში უცვლელი რჩება. კუნძული ჩინეთის ალყაშია. ძალის დემონსტრირება ვაშინგტონიდან და პეკინის საპასუხო მუქარა. ჩვენი მხრიდან გამართლებული და აუცილებელი ნაბიჯები იქნება კონტრზომების მიღება. გაცდება თუ არა კრიზისი სამხედრო წრთნებს. Omis ședegebi, soplio recesia. Coacnebi s-a dat cu ornișna inflația, da inflația sclebis tendenția sa cartueloși. Umedes cu ornișna inflația eclam zardia, mașirotis de sat sa cartueloși, ertim teli sa mietedi procentit șemsida. Rishard Zeizrdeba, sa cartuelos economica. Globaluri, economica este recesia și inișneba, da am ponzetski sa cartuelos economica izrdeba. Vinșețulis Nino Lomjarias, romeli copilii deputati Ganihil და სახალხო დამცველის პოსტზე. მე წინასა არ მიყვარს ახლა ეს თემებზე ლაპარაკი, არ მაქვს წარმოდგენა. თქვენი ნიუსიდან გავიკე პირველად, არანაირი კომუნიკაცია არავითარ ნაკონია. ახალი ომბუდსმენი, კანდიდატების გვარები კურიერში. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ocupăm curier 9:00-ზე, დღეს 3 აგვისტოა, გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. Rigit meșude ombudsmeni, sami guari de ori mtawari candidati, kurieristul stres exclusiv adgahtat snobilim ori opli parlamentari, svina obarom levit saha hodam solis post zegani hilebian. Nino Lomjaria și s-a zluat Tamar Ciugoșuma, șețolos tumța activurat midi sa obrabi cartuliot snobiski devert copil debutadze, zaza huțișuze. Cen miermo poebul informația și georgiovit arțerti madgani aradastures. Sahel de Baki de Verti Guari, ne-am bismir și am trăit și Ahal Sahel, hodam sol parlament și dasam că se bat odhmot de atih maștir de ba. Martul Partiaski, sul odhmot si mandat i-a fost. Și se pamise at umraule sub azda opoziția, Ahal ombudsman ze consensus și smihce va mouțe. Din el obicei, as huțul i-a nivadat sa Lisbolo, se cureba este da imau epirski, Sahartul Sahel, hodam sol, este am de obaze zedizet orger arceva arșe uțlia. Și ta palavani și lui Arcoal, da, vin și aizile bagahte, Sahartul și Adamiani suflebata dat, au suflebata dat, zedam hedueli da. Ra procesebi midis kuluarebshi. Atia როგორც უკვე აღნიშნეთ კურიერისთვის გახდა დღეს ცნობილი რომ არ არის გამორიცხული ნინო ლომჯარია თამარ ჩუგოშვილმა ან ზაზა ხუციშვილმა შეცვალოს ამ კანდიდატებთან დაკავშირებით დღეს პერსონალური მსჯელობა არის უკვე არც მართველ გუნდში და არც ოპოზიციაში თუმცა არსებობს ერთი მთავარი დეტალი ვერც ერთ პოლიტიკურ ძალას დამოუკიდებლად არ შეუძლია სახალხო დამცველის დამწკიცება შესაბამისად ნებისმიერი კანდიდატის ირგვლივ პოლიტიკურ ჯგუფებს კონსენსუსი მოუწევთ დაიკავებს თუ არა ორი ყოფილი დეპუტატიდან ერთ-ერთი სახალხო დამცველის თანამდებობას. Კურიერის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ ინფორმაციას ჯერჯერობით არც თამარ ჩუგოშვილი და არც ზაზა ხუციშვილი არ ადასტურებენ. Მათი კანდიდატურების გარდა მედიაში დღეს ნინო ლომჯარია შემცვლელად ნიკოლოზ თათულაშვილიც დასახელდა. Მე წინასა არ მიყვარს ახლა ეს თემებზე ლაპარაკი, არ მაქვს წარმოდგენა, სადაც რატო გაჩნდა ეს საუბარი და საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია. ახლა წინასა რა უნდა ვილაპარაკო. Sahadarki dastura, sfertul tuhani newsi din Gavica, pirvala, dar în comunicație, arau și canal cu un iam temaze, da, ar scani și treba să. Ar ce mutava se bat, sau bari. Განიხილა ვენტუარა ჩუგოშვილისა და ხუციშვილის კანდიდატურებს საკანონმდებლო ორგანოში. Კითხვას დღეს პარლამენტის თავმჯდომარემაც უპასუხა. Შალვა პაპუაშვილი პერსონებზე საუბარს ნაადრევს და პროცესისთვის დამაზიანებელს უწოდებს. სპიკერის თქმით, პარლამენტი ომბუდსმენის შერჩევის პროცესში ევროკომისიის რეკომენდაციების მიხედვით იმოქმედებს. Ვინ იქნება კანდიდატი, ამას ყველა საზოგადოება მთლიანად ნახავს. რაც შეეხება დღეს საუბარი მიტომეთეს არა კანდიდატის ფორმაში არამედ თითქოს გადაწყვეტილი იყოს ეს თეორიულად გამორიცხული საკითხია არც ერთ პარტიას ამ პარლამენტში არ აქვს ის უმრავლესობა რომ აიშიოს სახალხო დამცველი ეს არის საკითხი სადაც პარლამენტებს დაჭირდებათ თანამშრომლობა კურიერის ინფორმაციას შეფასებები მოჰყვა ოპოზიციურ სპექტრში პოლიტიკოსები პერსონებზე საუბარს ნაადრევად მიიჩნევენ და ამბობენ რომ ახლა მნიშვნელოვანია მართველმა ძალამ სახალხო დამცველის კანდიდატის შერჩევის პროცესი არ შეაფერხოს ოპონენტები ამბობენ რომ ამ ეტაპზე ხელისუფლების მხრიდან შეთანხმების მზაობას ვერ ხედავენ კონსენსუსის საგანი უნდა იყოს ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე ამიტომაც თავს ვიკავებ ორივე სახელის და გვარის ამ შემთხვევაში შეფასებისაგან და მხოლოდ მას შემდეგ გვექნება ჩვენ პოზიცია, როდესაც უკვე ერთიანი პოზიცია გვექნება შეჯერებული არასამთავრობოებთან ერთად. არ ვფიქრობ ნამდვილად მე არ მინდა გავასრო მოვლენებს,
შესაბამისად ველოდები იმ ინკლუზიური პროცესის დაწყებას, რომელზეც ჩეთახმებული ვართ არასამთავრობო ორგანიზაციებით. Მე ერთი რამე ვიცი, რომ სახალხო დამცველის კანდიდატურა მიღებული უნდა იქნას კონსენსუსით. Სხვანაირად თუ იქნება მიღება, რა თქმა უნდა, როცა კანდიდატები დასახელდება, მე ჩამოვაყალიბებ ჩვენს პოზიციას, ახლა გამიჭირდება რომელიმე კანდიდატზე რაღაცა კომენტარის გაკეთება. Კანდიდატების საკითხის შეჯერებაზე ხელისუფლება ოპოზიციასთან კონსენსუსისთვის მზადაა. დღის ბოლოს ამის შესახებ მართველი გუნდის ლიდერებმაც ისაუბრეს. გადაწყვეტილება ამ თემასთან დაკავშირებით უნდა მივიღოთ ოპოზიციასთან ერთად. 90 ხმა ჭირდება პარლამენტში ამ გადაწყვეტილების მიღებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერავითარ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ. დაგჭირდება კონსულტაციები ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ამის შემდეგ ბუნებრივია ვისაუბრეთ. ვიცნობ კარგად ჩუგოშვილსაც და ხუციშვილსაც, თუმცა თათულაშვილს არ ვიცნობ. Da, კიდე ბევრი გვარი იქნება. Ხოლო ჩემი და ეს გითხრათ, რომ კიდე ბევრი გვარი იქნება დასახელებული, სანამ კანდიდატზე ჩვენ შევჯერდებით და თქვენ მოგეხსენებათ, რომ 90 ხმა არის პარლამენტში საჭირო ამისათვის, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ საპარლამენტო უმრავლესობა ვერ შეძლებს ვერც ქართული ოცნება ფრაქცია დამოუკიდებლად სახალხო დამცველის არჩევას. ამისათვის ჩვენ ჭირდება კომპრომისი, კონსენსუსი. ნინო ლომჯარია სახალხო დამცველის თანამდებობაზე ყოფნის ვადა წლის ბოლოს ეწურება. კანონმდებლობის თანახმად კანდიდატის დასამტკიცებლად 90 ხმაა საჭირო, რომელიც არცერთ პოლიტიკურ ძალას პარლამენტში დამოუკიდებლად არ აქვს. სახალხო დამცველის არჩევის ახალი წესი და იმგვარი პირის წარდგენა, რომელიც თანაბრად მისაღები იქნება უმრავლესობისა და ოპოზიციისთვის, ბრიუსელის 12 რეკომენდაციის ბოლო პუნქტია. თუმცა მართველი პარტია და ოპოზიცია ჯერჯერობით ვერც ომბუდსმენზე და ვერც სხვა საკითხებზე ვერ ხდებიან ერთმანეთთან სალაპარაკოთ. სწორედ ეს არის მთავარი გამოწვევა. 12 პუნქტის შესრულებამდე დღის წესრიგში პოლიტიკური ერთიანობის საკითხი დგას, რაც საქართველოში ისევ მიუღწეველია. პარლამენტში მუშაობა ორ სხვადასხვა ფორმატში მიდის. მართველი ძალა და ოპოზიციის ნაწილის შეხვედრებს ისევ ცალ-ცალკე მართავენ. ორი სხვადასხვა სართული და ორი ეროვნული გმირის სახელობის დარბაზი. ქართული ოცნების სამუშაო ჯგუფი დღეს ჟიული შარტავას დარბაზში იყო შეკრებილი, ნაციონალური მოძრაობა და მისი მოკავშირეები კი მარო მაყაშვილის სახელობის კაბინეტში. ლელა ჯავახიშვილი გვეტყვის, როგორ მიდის სვლა ერთი მიზნისკენ ორ სხვადასხვა ფორმატში. სექტემბრამდე დაანონსებულია კონკრეტული კანონპროექტები, მათ შორის ალტერნატიული, თუმცა დღეს განსხვავებულ ფორმატთან ერთად განსხვავებული დღის წესრიგი ჰქონდათ სამუშაო ჯგუფებს, ოპოზიციას კონსულტაციები, უმრავლესობას და სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს კი სამუშაო ჯგუფები. ხელისუფლების ოპონენტები არასამთავრობო სექტორთან ერთად მსჯელობდნენ სახალხო დამცველის არჩევის წესის ცვლილებებზე. უმრავლესობა კი პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტში პოლიტიკურ ჯგუფებთან ერთად განსაზღვრავდა ახალი ჯგუფების ფორმირებას, რომელმაც ევრო რეკომენდაციების მეორე და მეოთხე პუნქტების შესრულებაზე უნდა იმუშაოს. ხელისუფლება გაითვალისწინებს უთუოდ ირის ევროპის საბჭოსა და ვენეციის კომისიის დასკვნებს საარჩევნო სისტემაზე, გააძლიერებს ანტიკორუფციული სააგენტოს დამოუკიდებლობას. ეს ევროკომისიის რეკომენდაციების კონკრეტული პუნქტებია, რომლის შესრულებაზეც ახალმა სამუშაო ჯგუფებმა უნდა იზრუნონ. კონკრეტული ჯგუფების ფორმირებაზე დღეს პარლამენტის თავმჯდომარესთან დეპუტატები რამდენიმე საათის განმავლობაში მსჯელობდნენ. შეხვედრას ისევ ოპოზიციის მხოლოდ ერთი ნაწილი ესწრებოდა. საკითხებთან დაკავშირებული სამუშაო ჯგუფი, სადაც ვფიქრობ, რომ კიდე შეგვიძლია დავხვეწოთ საარჩევნო კოდექსი და შევიტანოთ ცვლილებები, რომელიც შემდგომ არჩევნებს კიდე უფრო გასაგებს და კიდე უფრო გამჭვირვალეს გახდის. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია, რომ ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებები კიდე დამატებით იქნას გაზიარებული. ჩვენ გვაქვს თითოეულ რეკომენდაციასთან მიმართებით ჩვენი გეგმა, ჩვენი ხედვა, ის მოწოდება, რომელიც მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს აქვს, რომ ეს პროცესი წარიმართოს ინკლუზიურად და ყველა ჩართულობით, რაღაც ეტაპზე შეიძლება ოცნებამ ეს გამოიყენოს არგუმენტად, რომ ოპოზიცია არ იყო ჩართული ამ პროცესში, ამიტომ ერთი, რომ ჩვენ ამის საშუალებას ოცნებას არ მოიცავს. ქართულ ოცნებას ასეთი არგუმენტებით საუბრის საშუალება სხვა ოპოზიციური პარტიები აძლევენ. ნაციონალური მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრაზე არც დღეს მისულან. მე რამდენჯერ უნდა გაყიდონ საკუთარი თავი ნაციონალურ მოძრაობამ, ლელომ და სტრატეგია აღმაშენებელმა, რომ ეს სინამდვილეში
არის ერთი კოალიცია, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობის ნაწილები და მათი, ასე ვთქვათ, განაყოფები და აქედან გამომდინარე, სწორედ მათი ინტერესი არის დისკრედიტირება პროცესის, კანდიდატის სტატუსის არმიღება, რომ იქნებ კიდევ რაღაცა მღელვარება პოლიტიკური შემოიტანონ. ამასთან ერთად პარალელურად აანონსებენ აქციებს სექტემბრიდან, ანუ არერთვებიან პარლამენტის მუშაობაში, აანონსებენ აქციებს სექტემბრიდან, რა კონსტრუქციულობაზე, რა რეკომენდაციების შესრულებაზე არის საუბარი. რეკომენდაციების შესრულებაზე კი ეს ოპოზიციური პარტიები დღეს არასამთავრობო ორგანიზაციებს ესაუბრებოდნენ. მათი სამუშაო ჯგუფის შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრის პარალელურად პარალელურ ფლიგელში მიმდინარეობდა. არ არის პარალელური პროცესი. Ჩვენ გვაქვს ისეთი მჭიდრო დედლაინი, რომ დღეს 150-ვე დეპუტატი 150-ვე ოთახში უნდა იყოს დაკავებული იმით, რომ მაქსიმალურად მეტი და ევროკავშირის სტანდარტის კანონპროექტები დაწეროს. მართლა, რასაც ქვია სამუშაო პროცესი, ძალიან სუპერ ეფექტურად და ძალიან გამჭვირვალედ ზე ინკლუზიურად მიმდინარეობს. ქართულ მოლოჩნებამ ბოიკოტი გამოუცხადა ოფიციალურ პროცედურას სწორედ ამის გამო, რომ თაღლითურად მოახდინოს მანიპულაცია პროცედურებით. აი ასეთი მდარე პიარი თუნდაც დაალაგონ და შეფუთონ საბოტაჟი ევრო რეკომენდაციებისა. ოპოზიციის სამუშაო პროცესი კი მართველი გუნდისთვის სხვა არაფერია თუ არა ევრო დირექტივების შესრულების საბოტაჟი. ქართული ოცნებიდან ოპონენტებს დღესაც შეახსენეს, რომ რეკომენდაციებზე პარლამენტი უკვე რამდენიმე კვირაა მათ გარეშე მუშაობს. პარლამენტს აქვს ლეგიტიმაცია, რომ ეს საქმე აკეთებს. და დამატებითი რაღაცა ეს მოდელირებული ჯგუფები ამას ვერ გააკეთებენ, ამიტომ კეთილი ინებონ, კიდევ ერთხელ მოუწოდებ, დიდი იმედი არ მაქვს, მაგრამ მაინც ჩაერთონ ამ სამუშაო ჯგუფებს და რანაირადაც პირველად არ უნდა შეფუთონ. საბოტაჟი, ქვია საბოტაჟი, სხვას ვერაფერს დაარქმევა. როცა სამი პარტია, ანუ ნაცნობრობის სამივე პარტია საქართველოს პარლამენტში, გამიჯნული ამ პროცესისგან, ეს არის ილუსტრაცია საბოტაჟისა. ესენი არიან დღემდე საბოტაჟის რეჟიმში და აქედან ჩანს, რომ მათ არ სურთ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს არის მათი სურვილი და მათი ნება. აქედან გამომდინარე, ალბათ იგივე რეჟიმში გააგრძელებენ მოქმედებას. ჩვენ ვიმოქმედებ ჩვენი დღეს ეს რიგით, რომ ჩვენი ამოცანა საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ახალ სამუშაო ჯგუფებს, რომლებმაც ანტიკორუფციულ და საარჩევნო საკითხებზე უნდა იმუშაონ, ხვალ იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე დაამტკიცებენ, სადაც გაიწერება კონკრეტული შემადგენლობაც. ახალი საზოგადოებრივი მოძრაობა პოლიტიკური პარტიის პერსპექტივით. ოთხეულის ამბიცია იზრდება ქართული ოცნების წიაღში აღმოცენებული ხალხის ძალა ხალხს აგროვებს. ხუნდაძე, სუბარი, მაჭარაშვილი, ყაველაშვილი კვარტეტს დღეს საკრებულოების განდგომილებით შეემატნენ. ოთხეულმა დასავლეთის მიმართ რიტორიკა ოდნავ შეარბილა. ქართული ოცნებიდან წასულები ვაშინგტონთან და ბრიუსელთან პარტნიორულ ურთიერთობებზე ალაპარაკდნენ, თუმცა ოპოზიცია მათ მაინც ანტიდასალურ მოძრაობად მიიჩნევს. საჯაროობა მეტი ინფორმაცია შიდა და გარე პოლიტიკაზე და ტრადიციულად საქართველოსთვის ომის თავიდან არიდება. მიზანი უცვლელია. ეს მოძრაობა იქნება მზარდი. ახალი მოძრაობა ხალხის ძალა ამ ეტაპისთვის მხოლოდ ქართული ოცნებიდან წასულ როგორც პარლამენტის, ასევე საკრებულოების დეპუტატებს აერთიანებს, თუმცა გეგმები უფრო მრავალფეროვანი აქვთ. ახალშექმნილი მოძრაობის წევრები მეტ საჯაროობას გეგმავენ, აპირებენ მნიშვნელოვან და სტრატეგიულ პოლიტიკურ საკითხებზე ღიად ისაუბრონ და საზოგადოებას დეტალური ინფორმაცია მიაწოდონ. მათ მიზნებშია ასევე საქართველოს ომში ჩართვის საფრთხის შემცირება და დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობა ის გამყარება. ჩვენი მიზანი არის, რომ ქვეყანაში რისკები, რომელიც აქამდე უფრო მაღალი იყო, შემცირდა, მაგრამ კიდევ არსებობს, რომ დავაზღიოთ ეს რისკები. ეს არის ქვეყნისა და საზოგადოების უსაფრთხოების საკითხები, ამიტომ საზოგადოება უნდა იყოს არა თამაშგარე მდგომარეობაში, არამედ პროცესებში ჩართული. თავარი მიზანი არის, რომ როგორმე ამ ეტაპისთვის აცილებული იქნას ყველა, ასე ვთქვათ, საშიშროება იმის, რომ როგორმე საქართველო იყოს ჩართული ომში და ასევე სამომავლოთაც, რომ გადაწყვეტილებები მიიღებოდეს საქართველოში საქართველოს ხელისუფლების მიერ და ფართო კონსენსუსით საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის თანხმობით. საჭიროების შემთხვევაში საზოგადოებრივი ორგანიზაციის დამფუძნებლები არც იმას გამორიცხავენ, საკუთარი მოძრაობა პოლიტიკურ პარტიად გარდაქმნან. ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი ქართული ოცნებიდან წასული ოთხეული საზოგადოებისგან საჯაროობის უფრო მეტ მოთხოვნას დაინახავს.
tu ce îndauvi nachet rom, am să zic o dublă organizație, somul ce îndauvi puținet. Este aici reuva, kide upro meti politicuri harischi, meti politicuri zona condes, imitom rom, am șem truași, saci rogahtes, rom, saheli suplubo partii izgan, kide virat sam tkvas, sađaro, zalian, saci ro informația, mașin ce înamă sa tkvonda gaokite. Zomierat, saci ro informația, scolot, saciarot, gamovitant, imisat uistrom, ardazian des cartul americul urtetobebi, ardazian des cartul europol urtetobebi, da, ratspalazem tavaria, omi, da, aș destabilizația avaridot საქართველოს. Ახალ საზოგადოებრივ მოძრაობას კრიტიკულად აფასებენ ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ ხალხის ძალა მხოლოდ ანტიდასავლური განწყობების გაღრმავებას ემსახურება. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ მოძრაობას პარტიად გარდაქმნის შემთხვევაში პოლიტიკური მომავალი არ ექნება. ეს ემსახურება საქართველოში ანტიდასავლური რიტორიკის გაგრძელებას. მათ განაცხადეს, რომ ჩვენ ვიწყებთ მოძრაობასო, რომ საზოგადოება informirea მოახდინოთ მოახლოებული საფრთხეების შესახებ. Მე პირდაპირ შემიძლია უთხრა მოქალაქეებს, რომ თავად ეს ადამიანები წარმოადგენენ საფრთხეს. Ასპარეზზე გამოსული ხალხის ძალა სინამდვილეში ნიშნავს ივანიშვილის უძალობას. Მას უკვე დასჭირდა ამ ტიპის მანევრები, რომ ამორჩევლის ყველა სეგმენტი როგორმე შეინარჩუნოს. Ყოფილი თანაგუნდელების ახალ პოლიტიკურ გზას მათ პირად არჩევანს უწოდებენ მართველ პარტიაში და მოძრაობის პოლიტიკურ პერსპექტივებზე წინასწარ არ საუბრობენ. Ამბობენ, რომ ამას დრო აჩვენებს. ქართული ოცნების ლიდერებმა დღეს საკითხის შეფასებისას კიდევ ერთხელ განმარტეს ის მიზეზები, რის გამოც მათ რიგებს 4 დეპუტატი გამოეყო. ისინი თვლიან, რომ მეტი დოზით უნდა ითქვას გარკვეული ასე ვთქვათ, სიმართლე საზოგადოების წინაშე. ჩვენ ვთქვით, რომ ამის საშუალება იმ სტატუსიდან გამომდინარე გვაქვს, რაც ჩვენ გვაქვს დაგესრებული. Ეს იყო ასთა სხვადასხვაობის საფუძველი. Რაც შეეხება საზოგადოებრივ მოძრაობას, ეს არის, რა თქმა უნდა, მათი გადაწყვეტილება. მხოლოდ ზოგადი საუბარი არის პარტიასთან დაკავშირებით, არანაირი კონკრეტული ანონსი არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, ნაადრევია საუბარი იმაზე, თუ როგორ გამოვა ესა თუ ის სუბიექტი. ეს მათი გადასაწყვეტია, ჩვენ ამას ნამდვილად აღარავინ გვეკითხება, გვქცევა. Იმიტომ რომ ერთადერთი საკითხი რაც იყო და ბიუჯეტი გავიმეორეთ ეს ყველაფერი. Იყო ჩვენი წინააღმდეგობა იმასთან დაკავშირებით, რამდენად მეტი დოზით უნდა გადაცემოდა საზოგადოებას ინფორმაცია. Ჩვენი თანაგუნდელები იყვნენ, თანამებრძოლები და ზოგიერთ ჩვენგანზე გაცილებით მეტი დამსახურება უნდა ქართული ოცნების წინაშე რამდენიმე მათგანს. შესაბამისად, ხა სხვანაირად სიტყვა არ მოგვიბრუნდება არავის, ერთადერთი განსხვავება იყო და ამ განსხვავების გამო მათ ეს გზა აირჩიეს. დანარჩენი მათი გადასაწყვეტია. Ქართული ოცნების რიგები თავდაპირველად დიმიტრი ხუნდაძემ, სოზარ სუბარმა და მიხეილ ყაველაშვილმა დატოვეს. მოგვიანებით მათ რამდენიმე რეგიონის საკრებულოს წევრით შეუერთდა. ყველაზე ბოლოს მართველი პარტიიდან წამოსვლის გადაწყვეტილება გურა მაჭარაშვილმაც მიიღო. Საფთიაქო ნარკომანია პრობლემა, რომელიც საქართველოში კვლავ აქტუალურია. 22 აფთიაქი, 5 რეგიონი და პასუხისგებაში მიცემული 50-ზე მეტი პირი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დაადგინა, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე დახქვეშ ფსიქოტროპულ მედიკამენტებს რეცეპტის გარეშე მთელი ქვეყნის მასშტაბით ყიდიან. 22 აფთიაქში სპეციალური სამსახურის მიერ ამოღებულია დიდი ოდენობით კონტროლს დაქვემდებარებული პრეპარატები და მათი რეალიზაციის შედეგად მიღებული თანხა. მიუხედავად იმისა, რომ კანონით მსგავსი უკანონო საქმიანობა 3-დან 5 წლამდე დეპატიმრობას ითვალისწინებს, აფთიაქების მფლობელები დანაშაულის განმეორებით ჩადენას მაინც არ ერიდებიან. დაკავებული პირებიდან 3 წარსულში ანალოგიური დანაშაულისთვისაა გასამართლებული და სასამართლოს განაჩენი დააგრძელული აქვთ ფარმაცევტული საქმიანობა. ნათია მღებრიშვილი იმყოფებოდა დღეს დალუქულ აფთიაქებში, სწორედ ის გვეტყვის, რა კატეგორიის მოქალაქები არიან ძირითადად სააფთიაქო ნარკომანიის მსხვერპლი. Ახალგაზრდა თაობა, სწორედ ეს არის მსხვერპლი სააფთიაქო ნარკომანიის და ამაზე ჩვენ ვიგითი მოქალაქეები გვესაუბრებიან, რომლებიც თვითმხილველები არიან, როგორ უპრობლემოდ ყიდულობენ დანიშნულების გარეშე ეს ახალგაზრდები ფსიქოტროპულ პრეპარატებს. Მუდმივი კონტროლი, მონიტორინგი და ასევე რეგულაციების კიდევ უფრო გამკაცრება, ეს არის ერთადერთი გზა, რამაც შესაძლოა ეს დანაშაული, ამ დანაშაულის ჩადენის რისკი კიდევ უფრო შეამცირდეს. Როდის დააგინეთ დახურეთ თქვენი აფთიაქი, რომ გითხრათ, შეგიძლია ეს? Мне არის საშუალებები. Ამ აფთიაქის წარმომადგენელს კამერასთან საუბარი არ სურს, თუ რა გახდა ობიექტის დალუქვის მიზეზი. ფარმაცევტულ დაწესებულებას სამეწარმეო საქმიანობა შეჩერებული აქვს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, თბილისში წინანდლის ქუჩაზე მდებარე აფთიაქი ფსიქოტროპულ მედიკამენტებს დანიშნულების გარეშე და კანონდარღვებით ყიდდა. ფსიქოტროპულებს ყიდდა.
Săpti e conarcomanii spacte bi regiune pșit zgamovlinde, sagamodzebo samsa hurma cahe ci imere ci same grelu sadaci arași, canon darovit mokmedi odsta ori apti a kidaluka, sisclis samartlis pasuhit zgebași mieca samete iuridiulida, ormudsta sami fizicuri piri. Ეს დალუქული აფთიაქი ზუგდიდში მდებარეობს. ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურმა აქ სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტები იპოვა. Პრეპარატებს ფარმაცევტები მყიდველს რეცეპტის გარეშე აძლევდნენ. მსგავსი ტიპის აფთიაქები კიდევ ბევრია, თუმცა მუშაობენ თუ არა კანონს საწინააღმდეგოდ. Ამ კითხვაზე პასუხის გაცემა არ სურთ. არ გინდა კამერები? ხო და მიგწოდით. Ამერებთან გამოჩენას ერიდებიან კახეთშიც, არც უარყოფენ და არც ადასტურებენ, რომ ფსიქოტროპულ მედიკამენტებს დანიშნულების გარეშე ყიდიან, თუმცა ადგილობრივები კურიერთან დეტალურად ყვებიან ფარმაცევტული ობიექტების საქმიანობასა და საფრთხეებზე. დაკეტილი იყო ეს აფთიაქი როგორც რა? Მე ახლახან მშობა და არის თუ არა ხშირი მოთხოვნა. Არის აფთიაქები, სადაც შეხვან მოითხო, იმ დღეს მეზობელი მეუბნება, შედი მოწიწებით მოითხოვე მოგცემენო და არის ძალიან ბევრი. აფთიაქები, სადაც ხშირად ფსიქოტროპული მედიკამენტები უპრობლემოდ გაიცემა, ძირითადად ხალხმრავალ ადგილებში მდებარეობს. ასეთ ობიექტებზე დასაქმებულები უკანონო საქმიანობას კატეგორიულად უარყოფენ. უფრო მეც რიგითი მოქალაქეები გვიყვებიან. ამბობენ, რომ საგანგაშოა ის, რომ სააფთიაქო ნარკომანიაში ძირითადად ახალგაზრდა თაობაა ჩართული. ხშირად უნახავთ, როგორ ყიდულობენ დანიშნულების გარეშე მათთვის სასურველ ფსიქოტროპულ წამალს. Pe psihotropuli preparatebi ar măsura. Acela care am tine de ce, când nagrada tu i kit ca vreo gap testa, pasă cu marata, tam vreo ar măsura preparate. Ahal gazdebi ar mai tot. Magite, magismul cum ar trebui. Și am tentat cu chide, ragat, am lui mare. Mă hoar și eu, kit ca vreo rascit, lor dar atot. Mengoni, cartul va da mierma, ar tine gati, lui se ne arăt magitul pe sazia nu are să-mi mesli. Საფთიაქო ნარკომანიის ფაქტების შესამცირებლად აუცილებელია მუდმივი მონიტორინგი. ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოში ამბობენ, რომ დანაშაულის პრევენციის მიზნით არაერთი ქმედი თინაბიჯი უკვე გადაიდგა, მათ შორისაა ელექტრონული რეცეპტების დანერგვა. განსაკუთრებული აქცენტი კეთდება იმგვარი დაწესებულებების გამოსავლენად, რომლებიც ფსიქოტროპული და მასთან გათანაბრებული სამკურნალო საშუალებების რეალიზაციას ახორციელებენ შესაბამისი ნებართვის გარეშე. უკანონო ფარმაცევტული საქმიანობის ფაქტების დადასტურებისთანავე რეგულირების სააგენტო დაუყოვნებლივ აწვდის ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური უწყების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად სწორედ სააფთიაქო ნარკომანიის წინააღმდეგ ბრძოლას ასახელებს. უწყება ადასტურებს, რომ ხშირ შემთხვევაში სასჯელის მოხდის შემდეგ ფარმაცევტული ბაზრის წარმომადგენლები დანაშაულს განმეორებით ჩადიან. ამის მაგალითია საგამოძიებო სამსახურის მიერ დაკავებული 60-მდე პირი, აქედან სამს ანალოგიურ დანაშაულზე სასჯელი წარსულში უკვე მოხდილი აქვს. შესაბამისი ნებართვის ან და სანებართო პირობების დარღვევით რეცეპტის გარეშე ახდენდნენ სხვადასხვა დასახელების ფსიქოტროპული და სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტების რეალიზაციას. უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ფაქტზე სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიეცათ 13 იურიდიული პირი და 53 ფიზიკური პირი, რომელთა შორის 3 წარსულში ნასამართლებია აღნიშნული დანაშაულის ჩატენისთვის და სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული განაჩენი დაკრძალული აქვთ ფარმაცევტული საქმიანობა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა 22 აფთიაქიდან სხვადასხვა დასახელების ფსიქოტროპული მედიკამენტები და უკანონო რეალიზაციის შედეგად მიღებული ასეულობით 1000 ლარია მოიღო. Კიევში ისევ დაიწყეს თბილისისთვის რეკომენდაციების გაცემა. არახამიას და პოდოლაკის შემდეგ საქართველოს ომში ჩართვისკენ უკრაინის უშიშროების საბჭოს მდივანი მოუწოდებს. ალექსეი დანილოვი თბილისს ახსენებს, რომ დროა ოკუპირებული რეგიონები დაიბრუნოს. უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენელი ჭკუას კიშინიოვსაც სასწავლის, ეს არის კიევის მცდელობა რუსეთთან ომის პირობებში სადმე მეორე ფრონტი გახსნას, თუმცა საქართველოს დიდი ხანია დეკლარირებული აქვს, რომ საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ სამხედრო ძალის გამოყენებას არ აპირებს. ალექსეი დანილოვის ღია მოწოდებას საქართველოს საკუთარ ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებები დაიწყოს მალევე მოყვა თბილისის პასუხი. მართველი ელიტა მეგობარ ქვეყანას ღიად ეუბნება, რომ საქართველოში სიტუაციის ესკალაციის და მეორე ფრონტის საშუალებას არავის მისცემს. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც მართველი გუნდის პოზიციას თითქმის სრულად იზიარებს ოპოზიცია. საქართველოში ყველა აცხადებს, რომ ქვეყანა ოკუპირებული რეგიონების დაბრუნებას მხოლოდ მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით აპირებს.
Presa tuturor tușa cartelul a apărut să dați schimb valis regiune. Să cutare teritoriul vadmii țineus și udlia să cutare mița bidei tuas. Așa vei scoa cu ecnema. Rusetis gazet echad da meore prontis gazet snelat sa cartolo Ucraini de anisevta akezes. Am gerat gzamnili sa autori Ucraini sușișroebi sa apčosum divania. Alexei Danilovis kmit tu sa cartolo okupirebuli abhazetisa da tschinvalis region sa kutar teritorie bat miichnevs še udzlia mitzabi da icuas da da i brunos da karguli. Tu pikrov trom mest kueni mitzabi am mogu bazet da im okmedet isa logoc mu okmedet čuen. Štabetile ba ikne baro misinim holodic dian. Dres zalian bărk o canasak čueni didi imedi. Ჩვენი გამარჯვების შემდეგ ისინი წაიღებენ რუსეთის ტერიტორიებს და დაიბრუნებენ იმას, რაც რუსეთმა მათ წაართვა. Ucraina zalovans maleve upasuhest filishi, martoli gundi sevrebistvis kategoriulat miugebelia ushishroebis sabchos mdivnis mozodebebi. Kartuli otsnebis deputatebis tkmit nebismieri mtseloba rom kveqanashi meore fronti gaixsnas tsarumatebelia, miachniat rom mzgavsi ganzkhadebebis ukan imaleba konkretuli pirebis survilebi, rom sakartveloshi sheuktsevadi protsesebi daiqos. Aravitari tsamotsdena ariqo mashi rodesats eskatsi amobda sakartveloshi omis datsqebaze saubrobda, akhlats agrdzelebs igi retorikas, ez erti. Meore nișnavs aseve imas rom bevri insinuația romelis amsakitxebis irguli movisminet martlats insinuația ro iqo es kargat chans memgonia imitom rom magalitet ai bolo dros gavrtselebuli ritorika amastan dakavshirebit vis unda umida ar unda umida ase shemdeg samtsukharot faktia ro sakartveloshi omi dges unda ukrainis zogiert magalchinosans es aris zalien tsudi amitom es qvela mkhedvelobashi unda miiqot da gavitvalisinot rom samtsukharot klav arsebuben politikuri zalebi da politikosebi romelis tvlian rom sakartvelo lomi unda gaachaqos ukrainashi vapirebt chastvas da tu shesazdeloba mekneba autsebot shevxtebit da erti minda amkats kitkho ro ra shekvchama erti gamagebia da rato aketebs ganzkhadebebs romsats prorusuli kartuli otsneba khelze ikhvebs ukraineli magalchinosnis ganzkhadebebi miugebelia opozitsioneri deputatebistvisats atskhadeben rom akhla eronuli amotsanaa kveqnis usaptkhoebis ძლიერება და არა ომის წამოწყება. Კიევს ახსენებენ საქართველოს გაცხადებულ პოზიციას, რომ ოკუპირებული რეგიონების შემოერთება მხოლოდ მშვიდობიანი გზით არის შესაძლებელი. პირდაპირ გეტყვით, რომ ჯობია თავის საქმეს მიხედოს, ზედმეტი რჩევები ჩვენ არ გჭირდება ამ შემთხვევაში მისი მხრიდან. Ჩვენი პოზიცია არის ძალიან კაფიო. დღეს ამოცანა ნომერი 1 საქართველოს აქვს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება. Რაც მეტს, ასე ვთქვათ, ასე განცხადებებს აკეთებს დანილოვი თუ ნებისმიერი სხვა, ეს ხო ვიცით ვისთვის არის. ეს არის ქართული ოცნების რაღაცა ხელზე დასახვევი გზავნილები. Ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული განაცხადი გაკეთებული მსოფლიოს წინაშე, აფხაზების წინაშე და ოსების წინაშე, რომ ჩვენ ძალის გამოყენებით არ შევესწრებით ამ პრობლემის გადაწყვეტას. Ეს არის ძალიან სერიოზული თემა, ეს არის სახელმწიფო სტრატეგიული პოზიცია და ჩემი ღრმარწმენით ყველა ხელისუფლება იქნება ერთგული ამ პოზიციის. გასაგებია ომში ყოფი ადამიანების შეძახი ლიქედან აქედან რომ იქნებ თქვენ სამეთით და გვეხმაროთ და ასე ვქნათ, მაგრამ როდესაც საქართველო ომში იყო რუსეთთან 2008 წელს, მე არ მახსენდება რომ ვინმესთვის მიგვემართა რომ მოდი იქნებ თქვენ სამე ომი წამოიწყოთ. Kievidan moțodebebis miuhedevat martul partiași atschadeben romcola politicul platformaze oficialuri tbilisi aktivurat ganagrdobs ucrainis mkhardacheras da kveqanashi samshidobo politiki shenarchunebas. Danilovi aris chveni oponentebis ert-erti rupori. Ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ არის ჩვეულებრივი ომის რიტორიკა. ეს ომის რიტორიკა მომდინარეობს კონკრეტული ადამიანების მხრიდან, რომლებიც არიან დაკავშირებული ჩვენს ოპონენტებთან. Და ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს, რომ ადამიანები გაემიჯნონ შესაბამის განცხადებებს. ყველასგან გამიჯნა არის მნიშვნელოვანი, თუმცა ეს ხშირად არ ხდება. Მას შემდეგ, რაც ვლადიმერ პუტინმა უკრაინაში ომი დაიწყო ოფიციალურმა კიევმა, თბილისის მისამართით არაერთი ბრალდება გააჟღერა. Იყო მოწოდებებიც და წაქეზებაც უკრაინის არაერთი მაღალი თანამდებობის პირის მხრიდან. Რუსეთ-უკრაინის ხუთვიანმა ომმა უკვე შეიყვანა მთელი მსოფლიო რეცესიის სტადიაში. ევროკავშირის ქვეყნებში ინფლაცია 15-20%-ის ფარგლებშია. საქართველოს მეზობელ ქვეყნებსა და რეგიონში კი ეროვნული ვალუტების გაუფასურების მაჩვენებელი რეკორდულ რიცხვებს აღწევს. გამონაკლისია საქართველოს, სადაც ინფლაციის კლების ტენდენცია დაიწყო. ამის მიზეზად ყველა გაზრდილ ეკონომიკურ მაჩვენებლებს ასახელებს.
Statisticii ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით, წლიური ინფლაციის დონე 1.3% პუნქტით შემცირდა. Რუსეთ-უკრაინის ომმა და პოსტპანდემიურმა პროცესმა მსოფლიო ეკონომიკა ახალი გამოწვევების წინაშე დააყენა. Სასურსათო პროდუქტებზე და ნავთობზე ფასების ზრდა ინფლაციაზე ნეგატიურ გავლენას ახდენს. Მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში გაუფასურების რეკორდული მაჩვენებელი ფიქსირდება. Მაგალითად, თურქეთში ინფლაციის დონე 78.6% მიაღწია. Moldova 31.8%, Ruseti 11.9%, Ucraina 18%, Estoneti 21.9%. Recordulat magalia 9% inflaciis machvenebeli Amerikasa da Did Britanetshi. Tumtsa am gamotsvebis miuhedavat, sakartveloshi inflaciis klebis tendentsia. Inflaciis machvenoblis formirebashi tsliuri inflaciaze maqs aktsenti, qvelaze didi gavlena moaxtina ფასების ცვლილებამ ორ სასაქალო ჯგუფში, ეს გახლავთ სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, რომელშიც ფასები დაახლოებით 16%-ით გაიზარდა და მთლიანი ინფლაციის ფორმირებაში დაახლოებით 5%-იანი ცვლილი შეიტანა და მეორე სასაქალო ჯგუფი გახლავთ ტრანსპორტის ჯგუფი. უმეტეს ქვეყნებში ინფლაცია ეხლა მზარდია, მაშინ როდესაც საქართველოში შემცირების ტრენდი აქვს და დღესაც გამოქვეყნდა წლიური ინფლაცია, რომელიც აჩვენებს, რომ წლიური ინფლაცია 1.3%-ით შემცირდა. მიმდინარე და მომავალ წელს ინფლაციის შემცირების, თუმცა წინა პროგნოზებთან შედარებით უფრო ნაკლები ტემპით შემცირების ტენდენცია ექნება. Და სხვათანაბარ პირობებში ის მიზნობრივ დონეს 2023 წლის შუა პერიოდიდან დაუახლოვდება. Am prognozis gaketebis saputzveli ornishna ekonomikuri zrda. Sakartveloshi mimdinare tslis pirvel kvartalshi 14.9% ekonomikuri zrda dafiksirda. Mashi rodesats gaertianebul samepos 8.7% zrda aks. Turketi 7.3%, Khorvatia 7%, Poloneti 8.5%, Niderlandebis ekonomikuri zrda tsels 6.7% aghtsebs. Shegvile taumot khot ro rogorts parto regionis aseve Europis kveqnebs შედარებით საქართველოს ეკონომიკური ზრდა არის ყველაზე მაღალი. Აღნიშნული განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როცა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები გლობალური ეკონომიკური ზრდის პერსპექტივებს შემცირების მიმართულებით აზუსტებენ, ხოლო საქართველოს შემთხვევაში პირიქით ხდება და პირიქით ეკონომიკური ზრდის პერსპექტივები ზრდის მიმართულებით ზუსტდება. საერთაშორისო საუტო ფონდის პროგნოზით საქართველოს ექნება ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ზრდის ტემპი, როგორც ფართო რეგიონის, ასევე ევროპის ქვეყნებთან შედარებით. Ეკონომიკური ზრდა და ვალუტის გამყარება ის მთავარი ფაქტორებია, რაც ეკონომისტების შეფასებით ინფლაციის მაჩვენებლის კლებას განაპირობებს. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ახლა მთავარი არსებული ტემპების შენარჩუნებაა. ჩვენ ქვეყანაში სახაზე არის მაღალი ეკონომიკური ზრდა, რაც ხელს უწყობს ინფლაციის ტემპის შემცირებას, ეს ერთი, და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ეტაპზე ლარის გამყარება ხდება. უდომ ჩვენ ქვეყანაში 80% იმპორტული საქონელია, იმპორტით, ინფლაციის იმპორტით ხდება, მაგრამ თუ ლარი მყარდება, მაშინ ეს აისახება ინფლაციაზე ნაკლები თვლით. აი ეს პრობლემებია. ამ ეტაპზე შეიძლება თქვას, რომ შედეგი ივლისში მიღებული ეკონომიკური მაჩვენებლების არის პოზიტიური, მაგრამ მთავარია ხოლმე ჩამოყალიბდეს ტრენდად. ძალიან დიდი გავლენა იქონია იმან, რომ ლარის კურსი განაგრძობს გამყარებას, იმიტომ რომ იმპორტირებულ პროდუქტებზე შემცირდა ფასები, ერთი, და მეორე, ჩვენ გვაქვს ყველაზე მაღალი ზრდა ევროკავშირის ქვეყნებთან მიმართებაშიც და რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაშიც, ანუ მხედველობაშია ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ანუ აი ამ ორმა ფაქტორმა დაძლია სხვა დანარჩენ პროდუქტებზე ფასების ზრდა, მათ შორის ნავთობის პროდუქტებზე რეკორდული ზრდა, რაც უპრეცედენტო არა თუ საქართველოში, არამედ ევროპის და ამერიკის ბევრ სახელმწიფოებთან მიმართებაში. საქართველოს ხელისუფლების მიერ გატარებული ლიბერალური ეკონომიკური პოლიტიკა და რეფორმები ქვეყნის ეკონომიკური წინსვლის გარანტია. ეკა სეფაშვილის განმარტებით სახელმწიფო ეკონომიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად ყველა არსებულ ინსტრუმენტს გამოიყენებს. საქართველოს ეკონომიკამ შეძლო ის, რომ ინფლაციის დონე 11.5%-ზე არის შენარჩუნებული. ეს არის პირველ რიგში სწორედ ეკონომიკის სიჯანსაღის მაჩვენებელი და ის, რომ მთავრობა სწორად გეგმავს ეკონომიკურ პოლიტიკას და ამ სწორად დაგეგმილ პოლიტიკას აქვს
pozitivuri ședegi, ertis rom, ordinișne economicuri zrtacuac, te meorilor inflația șemțirebisken midis. Da, de biti maciune blismi uhedevat, bolo periodis, global urgamut, uhedevat, clav, magali inflația arceva. Am ponze gasa cu trebuli cura treba economicuri activovibis, strafit tempit, zrdaset hoba. Am procesis helșem scobi factorevi, afgenili turismi, da import-exportis, gazardili maciune belia. Vitareba Isevidzabebam Tian Karabakhshi, Sakartvelos, Samezobloshi, Sadats Azerbaijanisa da Somkhetis Samkhedro Natileps Shoris Shetakevebi Mimdinareobs. Aris Msqverpli. Azerbaijanuli Mediis Informatsiit, Kveqnis Sharaghebulma Zalebas, Somkhuri Mkharis Dabombis Shedegad, Azerbaijaneli Samkhedros Daqupis Gamo Kontrterroristuli Operatsia Daiqes. Shedegad Karabakhshi Dgheidan Natilobriv Samkhedro Mobilizatsia Gamotsxadebuli. Sharaghebuli Dapirispireba Lachinis Mimartulebaze Mimdinareobs. Azerbaijanis Tavdatsvis Samnistros Informatsiit Operatsiis Pardi și ganat gurebulia, somhuri samhedro pormire bisa artilerio divizion de erti sa controlo puncti. Gardeițul la sami de daici tot hmeti jariscați. Conflictis gamțo bisa cu tari versia cu Erevan, somhuri medis informații, Azerbaijanul ma samhedro dana copema, se scrișeți cu tișeta hmeba dar guies de care bagis dați sa armisti în amde cum bard corține bida, u piloto sa preni aparate bigamo igenes v cel de ba informația imi ce sa hebatrom, Azerbaijanii samhedro zale ma care bagi ramde nimesi magleze controli da amca. Ares regionului țarmucnul Ahal Dadzabulobaze, ucă gamut cu șeș poteba Eurocaușir sa da NATO-ș. Kidev erti tsxeli tsertili Taiwani adgili sadats Washingtoni da Pekini zalis demonstrirebas axtenen. Nancy Pelosi tsavida, tumsa kunzuli chinuri armiis alqashi darcha. Taiwanis garshemo atelobits samkhedro khomaldi manevrirebs saaero sirtses ki gamanadgureblebi akontrolleben. Taiwanis mosazgure provinciashi sabzolo morigeobaze dadgnen balistikuri raketebits. Pekinsa da Taipeis shoris 70 tslianma dapirispirebam Pix Gushin miaghtia, rolisats Amerikis armadgalta palatis spikeri Taiwanshi chavida. Aseti ram istoriashi manamde mkholod ertkhel mokhta da isit 25 წლის წინ Nancy Pelosi-ს ვიზიტამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე Xi Jinping-მა Joe Biden-ს განუცხადა რომ ის ვინც ცეცხლს ეთამაშება იღუპება. Თუმცა ჯერჯერობით პეკინი მხოლოდ სამხედრო წვრთნებით შემოიფარგლება. Უშუალო კონტაქტში არ შედიან, მაგრამ კუნძულის თავზე აწეულია ტაივანის სამხედრო საჰაერო ძალების თვითფრინავებიც. როგორ გადაწყდება სამხრეთ ჩინეთის ზღვის კრიზისი ახლა დროისა და მოლაპარაკებების საკითხია. David Sagareli შემოგვიერთა ახლა სტუდიაში და ის რუკაზე გვაჩვენებს თუ რა ვითარება კუნძულ ტაივანის ირგვლივ. David Sagamshvidobs. Sagamshvidobs adato. Vitareba namdulat petkebat sashishi aris me akhla shevetsdebi meti tvalsachinoebistvis agiksna tu ra vitareba aris kunzul Taiwanis irgulis samkhretshi mdebare arsebuli tsiteli kvadratebi guchvenebs im zonebs romelits ukve daikava chinurma flotma ganlagebuli aris atobit khomaldi danarchen zonebs ki iseni daikaveben 7 agustomde soret am dromde unda gagzeldes ofitsialuri pekinis informatsiit tsrtnebi romelits daiqo akvatoriashi aseve taiwanshi atskhadebe rom chinurma aviatsiam ukve randomjerme darguia mati sahaero sivtse da sheiqra kunzulis territoriaze savaraudod es iqo chatarebuli imisatvis rom gaegot tu რა თავდაცვით ნაგებობებთან ექნებათ ურთიერთობა სიტუაციის გართულების შემთხვევაში. Რაც შეეხება Nancy Pelosi-ს ვიზიტს, როგორც ვიცით, ჩინეთი აცხადებს, რომ ეს იყო პროვოკაციული ნაბიჯი შეერთებული შტატების მხრიდან. ვაშინგტონში კი ამბობენ, რომ პროვოკაცია არაფერ შუაში არის და ერთიანი ჩინეთის პოლიტიკას ვაშინგტონი კვლავაც პატივს სცემს. Უბრალოდ გააჩნია ეკონომიკური ურთიერთობა ტაივანთან, რომლის გაღრმავებასაც ის აპირებს მომავალში. Სავარაუდოდ am მიზნით იმყოფებოდა Nancy Pelosi კომპანია TCMC-ს ხელმძღვანელებთან შეხვედრაზე, საკმაოდ საინტერესო კომპანია, რომლის პროდუქციასაც მსოფლიოს 90% მოიხმარს. Საუბარი არის მიკროჩიპებზე, რომელიც აქტიურად გამოიყენება მობილურ ტელეფონებში, მაგალითად კომპანია Apple იყენებს მას და ასევე სამხედრო მიზნითაც, მაგალითად F-35 ტიპის მოიერიშეებში და ჯაველინში. Aviația, ათეულობით საბრძოლო ხომალდი და ათობით ათასი სამხედრო მოსამსახურე. Ჩინეთის თავდაცვის უწყება წრთნები სამსახველ ვიდეო მასალას დღის განმავლობაში უკვე მეორე დაქვეყნებს. Საბრძოლო მანევრები ოფიციალური ინფორმაციით 7 აგვისტომდე გაგრძელდება. Სწორედ ამ დრომდე ურჩევს აზიურ ავიაკომპანიებს ოფიციალური პეკინი ტაივანის სიახლოვეს ფრენებისგან თავის შეკავებას. Chinatis წვრთნებმა საფრთხე შეუქმნა საერთაშორისო მარშრუტებს. Ეს არის არაგონივრული ქმედებები, რომლებიც საფრთხეს უქმნის საერთაშორისო წესებს და სტატუსკოს, ასევე რეგიონულ უსაფრთხოებას. Თავდაცვის სამინისტრო იმეორებს, რომ ჩინეთის მიერ სამხედრო ძალების გამოყენება და ჰეგემონული დამოკიდებულება ანგრევს რეგიონულ მშვიდობასა და სტაბილურობას, არ უწყობს ხელს მის საერთაშორისო იმიჯს.
Sutnebs, țin Taipei, Nancy Pelosi's visit. Taiwanis prezident Han Shekhuedra da gaketebuli ganchadebebi uzghoda. Shertebuli shtatebi Taiwans armia taobs. Es Amerikis tsarmomadgenelta palatis spikeris mtavari gzavnili iqo. Pelosma tkva rom Taiwani Washingtonis sando partneria da mastan ertad tsqnari okeanis usaptqoebis sakitxze mushaobas gaagtselebs. It's really clear that ეს არის მეგობრობის მხარდაჭერის ჩვენება. Ვფიქრობ, რომ მათ დიდი აურზაური მოაწყვეს, რადგან მე ვარ სპიკერი. Ჩვენი დელეგაცია, რომლითაც ძალიან ვამაყობ, ჩამოვიდა ტაივანში, რათა ცალსახად განემარტა, რომ ჩვენ არ შევწყვეტ ტაივანის მიმართ ერთგულებას და ჩვენი მტკიცე მეგობრობით ვამაყობთ. ესაა მესიჯი, რომლითაც აქ ჩამოვედით. ამერიკის გადაწყვეტილება შეინარჩუნოს დემოკრატია აქ ტაივანში უცვლელი რჩება. Am navit oficial urma Pekin Mamaleve upasuha, Kweknis diplomatii urucheba și șerte bulistate, bistarmumat genelta palati, speakeris Hanzuanelovit, ormuzcațiani delegații, vizit provocații uliucodes, da contrazome bis upleba daitoves. Tumca concretul adraik neba sa pasuho nabidži, Gergerovit ucnobia. Șerte bulistate biskmede bebiaris tetrisa da șavisareva, amanki de vertela ciona ștate bis hegemonuri mentalitate da gangsteruli logica, anumat ce uzliat kaketon, ola peridat. Მოაწყონ პროვოკაციები, მაგრამ სხვებს არ უნდა ჰქონდეთ უნარი მათ წინააღმდეგობა გაუწიონ და თავდაცვის ზომები მიიღონ. შტატების არაკეთილ სინდისიერი ქცევის და ჩინეთის არაერთგზის გაფრთხილების ფონზე ჩვენი მხრიდან გამართლებული და აუცილებელი ნაბიჯი იქნება კონტრზომების მიღება. Chinetis Sagareo Sakmeta Samministroshi, Daibares Amerikis Selchi Pekinshi, Vins Politikuri Sargeblis Mosapovebla, Taiwanis Sakithit Manipulatsias Shetsdeba, Istoriashi Sirtskhvilis Mkhares Ikneba. Am Shinarsis Ganchadebis Mosmena Moukhta Amerikel Diplomats. Khisti Ganchadeba Gaaketa Shtatebshi Pekinis Diplomatiurma Tsarmomadgenelmats. Chuenam Pakts Mkatsiad Gmobts da Vaprotestebt. Es Arari Spikeris Pirveli Viziti Taiwanshi. Gvaxsos Analogiuri 25 Tslis Tsinats. Tsarsulidan Sheertebul ატებს გაკვეთილი უნდა ესწავლა და არა შეცნობა გაემეორებინა. ჩინეთს ყველანაირი უფლება აქვს დაიცვას თავისი სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. ჩვენი ქმედება სრულიად გამართლებული იქნება. Nancy Pelosi's Taiwanში ვიზიტს გამოეხმაურა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვმა. ვაშინგტონი ჩინეთის მიზანმიმართულად გაღიზიანებაში დაადანაშაულა. Არ ვიცი რა მუბიძგა ან რა მოტივით იყო მათი ეს ქმედება განპირობებული, მაგრამ ეჭვი არ მეპარება რომ ეს იგივე ხაზს ასახავს, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ უკრაინის ვითარებასთან დაკავშირებით. Მე ვერ ვხედავ სხვა მიზეზს, რომ ასეთი გამაღიზიანებელი სიტუაცია შეიქმნას სრულიად მოულოდნელად. Კარგად ვიცი თუ რას ნიშნავს ეს ჩინეთისთვის. Ბრალდებებს უადგილოდ მიიჩნევენ ვაშინგტონში. თავდაცვის დეპარტამენტში ამბობენ, რომ შტატები ეწინააღმდეგება სტატუს-კვოს ძალისმიერი მეთოდებით შეცვლას. ჩინეთის ტერიტორიული მთლიანობის საკითხი კი შეერთებული შტატებისთვის უცვლელი რჩება. წარმომადგენელთა პალატის სპიკერის ნენსი პელოსის ტაივანში ვიზიტი არ წარმოადგენს ჩინეთის სუვერენიტეტის დარღვევას. Ჩვენ ძალიან ცხადი ვიყავით, რომ არაფერი შეცვლილა ერთიანი ჩინეთის პოლიტიკაში, რომელიც ხელმძღვანელობს ტაივანის ურთიერთობების აქტით. Ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ ვეწინააღმდეგებით სტატუს-კვოს ნებისმიერ სამხრივ ცვლილებას ორივე მხრიდან. Ჩვენ ვთქვით, რომ არ უჭერთ მხარს ტაივანის დამოუკიდებლობას. Არაფერი უპრეცედენტო ამ მოგზაურობაში არაა. Სწორედ ეს მოგზაურობა გახდა ჩინეთის მხრიდან ტაივანის მოსაზღვრე პროვინციაში სამხედრო ტექნიკის გადასროლის საბაბი. ჰაერში პატრულირება დაიწყეს ჩინურმა გამანადგურებლებმა, საზღვართან კი ბალისტიკური რაკეტები განალაგეს, რომელთა ეფექტური მანძილი 1000 კილომეტრია. საფრთხეს საკმაოდ მძაფრად აღიქვამენ ტაივანში, სადაც უკვე დაიწყეს თავშესაფრების მოწყობა. სიტუაციის ესკალაციის შემთხვევაში ძალთა ბალანსი ასეთია. ჩინეთს 2 მილიონზე მეტი სამხედრო მოსამსახურე ჰყავს, მაშინ როდესაც ტაივანის ცოცხალი ძალა 300,000 არ აღემატება. Და ამ დროისთვის ყველაზე ცხელი წერტილი მსოფლიოში უკრაინა. ხარკოვი ისევ თავდაცვის რეჟიმზე გადადის. უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქზე რუსული არმია ახალ შეტევას ამზადებს. უკრაინელმა სამხედროებმა ხარკოველები მასიური სარაკეტო დარტყმის შესახებ გააფრთხილეს და მკაცრად მოსთხოვეს თავშესაფრები არ დატოვონ. რუსული ჭურვებისგან თავის დასაცავად თავშესაფრებში მოუწიათ ღამის გათენება სუმის ოლქის მცხოვრებლებსაც, რომლებიც ინტენსიურად იბომბებოდნენ. დონეცკის ოლქი კი ომის დაწყებიდან დღემდე ყველაზე მასშტაბური ევაკუაციისთვის ემზადება. Back.
Paralelurat, Ucraina contrșetevazi a gadasului ramdenime mimartulebit, განსაკუთრებით კი ნახევრად ოკუპირებულ ხერსონის ოლქში, სადაც უკრაინელმა სამხედროებმა ოკუპანტების საბრძოლო მასალის კიდევ ორი საწყობი ააფეთქეს. Კიევის შეტევაზე გადავიდა ქალაქ სოლედართანაც, სადაც უკრაინის ძალოვანი უწყების მტკიცებით 100 რუსის სამხედრო მოკლეს, 30 კი ტყვედ აიყვანეს, მათ შორის რამზან კადიროვის გამოგზავნილი მეომრები. Forbes-ის ინფორმაციით კი მხოლოდ გუშინ უკრაინის საჰაერო ძალებმა რუსეთის 7 ფრთოსანი რაკეტა ჩამოაგდეს, რომლის ჯამური ღირებულება 91 მილიონი დოლარია. Omis A-61 დღეს არაკეტო სისტემებით და ჭურვებით იბომბება საზღვაო ქალაქი მიკოლაევი. Მისასთან არის გასწორებული სამოქალაქო ობიექტები, დაზიანებულია სახლები, სავაჭრო სივრცეები, ქარხნები. Ძლიერი ხანძარი გაჩნდა ქალაქის ერთ-ერთ უბანშიც, რის გამოც მოსახლეობის ევაკუაცია განხორციელდა. განადგურებულია მაღალსართულიანი შენობები და სავაჭრო ობიექტები. Დღეს ცხენების საჯინიბოც კი დაბომბეს. Ორი ჭურვი ჩამოვარდა. Მთელი ამ დღის განმავლობაში მხოლოდ მიკოლაევში 131 ადამიანი დავკარგეთ. Მძიმე დაშავდა 590 პირი, მათგან 7 ბავშვია. Ტერი უტევს ხარკოვის ოლქსაც, რომელიც დღეს დილით დაიბომბა. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. Ძიმე მდგომარეობაა დონეცკის ოლქშიც, სადაც ოკუპანტების თავდასხმას 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, დაშავდა 7. სარაკეტო იერიშების დროს დაზიანდა საბავშვო ბაღი და ეკლესია. Დაიბომბა ხარკოვის, პრუდიანკას, პიტომნიკის, რუსკიტიშკის, ნოვომიკოლაევკას, რუბიჟნეს, პიშჩანეს, ბორშჩევას, ზამულივკას, ლებიაჟეს, კოროპჩკინის, ბაზალიივკასა და ბასოვეს დასახლებების ტერიტორიები. დონეცკის ოლქში მტერი თავისი ძირითადი ძალების კონცენტრაციას ბახმუტის მიმართულებით ახორციელებს. Უმაღლესი რადას კომისარმა ადამიანის უფლებათა საკითხებში მის რუს კოლეგასთან შეხვედრის სურვილი გამოთქვა. Მიზეზი ოლინოვკაში მომხდარი აფეთქება არა, დროსაც 53 სამხედრო ტყვე დაიღუპა. Დეპუტატი ამბობს, რომ უკრაინულ მხარეს არ აქვს დაზუსტებული ინფორმაცია იქ არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ოფიციალური კიევი მხოლოდ ვარაუდობს, რომ აფეთქება ბანაკის შიგნით მოხდა, რაც რუსულმა მხარემ დაგეგმა. მე ოფიციალურად მიმართე რუსეთის ფედერაციის ადამიანის უფლებათა დაცვის თავმჯდომარეს განეხილონ ოლენივკას სასჯელ აღსრულების კოლონიაში ჩემთან ერთად მონახულების შესაძლებლობა, რათა როგორც ჰუმანიტარულ კომპონენტზე პასუხისმგებელმა პირებმა ვნახოთ რა მოხდა იქ რეალურად. ჩვენ შეთავაზებაზე პასუხი ჯერჯერობით არ არის. დღეს ბოსფორში სპეციალური დერეფნის გავლით უკრაინული მარცვლეული დატვირთული პირველი ხომალდი ჩავიდა. Სწორედ ეს თემა იყო უკრაინის პრეზიდენტისა და ნატოს გენერალური მდივნის იან სტოლტენბერგის სატელეფონო საუბრის ერთ-ერთი თემაც. დღეს ბოსფორში უკრაინული მარცვლეული დატვირთული პირველი გემი ჩავიდა სპეციალური დერეფნის გავლით. რუსეთმა სასურსათო კრიზისი ხელოვნურად გამოიწვია, რომ იარაღად გამოეყენებინა ხორბლის, სიმინდის, ნავთობის მარაგები, ისევე როგორც გაზის და ნავთობის თემა. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ომის დაწყების შემდეგ უსახლკაროდ დარჩენილი უკრაინელების რაოდენობამ 3 მილიონ ნახევარს გადააჭარბა. ქვეყანაში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ 140 000-ზე მეტი საცხოვრებელი კორპუსი თავდასხმების შედეგად განადგურდა. Დაუბრუნდეთ საქართველოში ქართული თეატრალური და კინოხელოვნების განვითარებასა და პოპულარიზაციაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისა და გამორჩეული საზოგადოებრივი მოღვაწეობისთვის დღეს პრეზიდენტმა მსახიობი თენგიზ არჩოძე ბრწყინვალების ორდენით დააჯილდოვა. სალომე ზურაბიშვილმა სახელმწიფო ჯილდო თენგიზ არჩოძეს იუბილეზე პირადად გადასცა. ყველასთვის საყვარელ მსახიობს დღეს 90 წელი შეუსრულდა. Multiplicaturi filmi vepxistqausain da animatsiashi gatsotskhlebuli personazhebi sakartlos siamaqe multfilmat rejisorma Papuna Davitaviam aktsia animatsiis shekhnamda es shemokmedebitma jgupma didi gza gaiara. Vepxistqausnis mtavari gmirebi jer kidev 2013 tsels dakhates tumtsa gadagebebi mkholod 2020-shi daiqo. ვეფხისტყაოსნის მიხედვით შექმნილი მულტფილმი არამხოლოდ ქართული, არამედ მსოფლიო ბაზრისთვის, სადაც შეიქმნა 7 ოქტომბერს უკვე დაგეგმილია ანიმაციის ლოს-ანჟელესის კინოთეატრში ჩვენება. მანამდე კი პრემიერა თბილისში შედგება. შოთა რუსთაველის პოემის ეკრანიზაციის მცდელობა საქართველოში ჯერ კიდევ 1911 წლიდან არსებობდა. შალვა დადიანის მიერ დაწერილი იყო სცენარიც, მაგრამ ფილმის გადაღება პირველი მსოფლიო ომის გამო ჩაიშალა. Შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი პოემა, რომლის ეკრანიზაციაც არაერთი რეჟისორის ოცნება იყო. სრულმეტრაჟიანი ანიმაცია რეჟისორმა პაპუნა დავითაიამ შექმნა. იდეა გაჩნდა
anu filmis ideea, se vede că gasta oriată sametzal, stau cele scenarii, da, și uitane, s-a cartulos kinocenci, mașini metabze, verbovi poveda, finanseva, da, ruarga, o cerebului gaui, da, uitske, comicse, bis, kaketeva. Animația ze mușaoba comicsebit daiqo. Avtoris azrit perad ilustratsiebze datanili mtavari satkmeli sazogadoeba siujetis gagebashi uke daekhmara. Comicsebis shemdeg proektman didi gza gaiara. Ramdenime tseli scenarze mušaobas dasjirda. Shemdegi animatsiuri filmis gadagebebi daiqo. 21 saukuneshi shekhmeli vepkhis qaosnis animatsia rotoskopis teknikit shesrulda. 2016-chi gamovetsi comicsi. Romelis principii cadrirebari filmis, da, anu im scenarze, da, nobit romelis manamde dauzele filmistuis, gavakete ukve komiksi da, shemilia otkva ro principii egiqo am filmis dasatsbisi. Srulmetrajian animatsiashi tsnobili personazhebis rolebi shemdgarma da damtsqebma msakhiobebma moirges. Vepkhis tqaosanis gadagebebi shemokmedebit jgubtan da msakhiobebtan ertad zustad 20 dgheshi dasrulda. Avtandilis da Nestan Darejanis personazhebi animatsiur filmshi msakhiobebma Georgi Tskhadadzem da telezamponma Manika Asatianma gaatsotskhles. Sheno unda itamasho Avtandilio da es iqo chemtvis ragats ertkvari gamoqvevasavit, ertkvari pasukhisgveblobats iqo da amave dros iqo ragats tsan saintereso tavgadasavali romelis daiqo chems khorebashi imitom rom martva zogadat Shota Rustaveli ragats ert-erti khilsheukhebeli ambavia chemtvis martva iqo moulodneli es shemotavazeba damireka zalchiko bavam da mitkhra rom ketdeba aseti proekti igeben vepkhis tqaosans Da, gândește și măgdalază troli. Artsmete, artsnaclebi, nestan Darejani. Irbeli o ritre, tadzabuli vihavi, vermovit coebi, mitom rom siahlei, cocoela pericentuski, camera smiciu oliver, magram, roca artistul, bagița, stragacis, roli smorgeba, mitomete sa se tisrat, maunda, arico martivi. Filmis gadagebebi mtsvane fonze mimdinareobda, qualoperi msakhiobebis tsarmosakhvis unarze iqo damokidebuli. Ramdenat shezlebden me12 saukuneshi da Rustavelis poemashi mogzaurobas. Msakhiobebi rtuli gamotsvevis tsinashi aghmochtnen. Filmshi Khadjetis tsikheshi Nestan Darejani msakhiobma Onise Onianma moitatsa. Vin tu ara Khadjetis mepe. Utsep isoti ragatsa tavsaburavi mafaria am filmshi. Ragats tsan sasats Asaulia, ესეთი რაღაცა, თან ამხედრებული ცხენზე, რომელიც მორბის, რომელიც ამ ქაჯეთის ციხესთან ვიღაც ბიჭები, ვიღაცები არიან მოსული, რომელსაც აღებას და ამ დროს ნესტანი მოტაცებული მყავს და იქ ამყავს და არ უნდა წამართვან ნესტანი. Vepkhis tqaosanis მიხედვით შექმნილი ანიმაცია თავიდანვე არამხოლოდ ადგილობრივი, არამედ მსოფლიო ბაზრისთვის შეიქმნა. ქართველი მსახიობების მორგებულ როლს მსოფლიო მაყურებლისთვის ჰოლივუდის მსახიობები ახმოვანებენ. Vepkhis tqaosanis სრულმეტრაჟიანი ანიმაციური ფილმის საქართველოში ჩვენება წლის ბოლოს იგეგმება. Მანამდე კი მას უცხოელი მაყურებელი ლოს-ანჯელესის კინოთეატრში 7 ოქტომბერს იხილავს. Asta e o dragoste de 3 august, da, curierii sunt frasați. Ramdel Mețo, ce rustavi ori se terstra, deci o serie ali parul lui Nebaganaxus. Ce-am ghidrat, am intrat, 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 am intr